უნდა მოვიწვიო ჩვენ სტუდიაში არაჩვეულებრივი ადამიანები, რომლებიც ისაუბრებენ ჩემთვის მართლაც ძალიან გამორჩეულ და საყვარელ გადაცემაზე. Ეს არის რასად როდის, ესე იგი ინტელექტ კლუბის წევრები მოემართებიან ჩვენი სტუდიისკენ, წამყვანები, ასევე ბატონი წამყვანი გიორგი მოსიძე, კლუბი რასად როდის პრეზიდენტი სანდრო რაჩკოვსკი, წამყვანი და დათო გორგილაძე, ასევე ჩვენი კოლეგა. Მოგესალმებით. ბატონო. Dabrzandit. Me dădă tu colegii vărt, rogos pțelă. Ce rogos sănăța? Nu, ai rabit, ai rogos pțelă. Rogos pțelă. Pirul Rikși, ძალიან გვიხარია, რომ ჩვენი სეზონის პირველ გადაცემაში ხართ ჩვენთან სტუმრად. Ვანი ჩვენც. Ყველა ის სიახლე გვაინტერესებს, რაც გველოდება ამ ახალ სეზონზე. Მოდი ბატონი წამყვანით დავიწყებ. ბატონი პრეზიდენტით. ბატონი პრეზიდენტით. Მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო. Mogesalbe, bătrâne. Snit martla sezon, velodebit Eurobasketis dasasruls da mere. Kholot ami shemdeg shemogvierstebit. Ro rasadrodis akhali sezoni Eurobasketsa da som fegmutis soplio championats shoris ikneba ert-erti tsarmartveli gonizdieba. Gadasarevi adgili da ukavebia. Da davizqebt sezons chveni arkhis gundit traditsiulat. Ami shesakhab albat Sandrots და ამატებს, იმიტომ რომ ის ამ გუნდის ლიდერია და რაც თავარია ინტელექტ კლუბში შემოდიან კაცები. კაცების 4-ეული პლუს სანდრო და ჩვენი ნიკა ლობილაძე ითამაშებენ პირველ თამაშს და მე მინდა მათ წარმატება უსურვო. ისინი ვარჯიშობენ ახლა, აი ესე როგორც ჩვენი კალათბურთის ნაკრები ვარჯიშობს, აი ესე ვარჯიშობენ ესენიც ყოველ დღიურად და იმედი არის რომ გვაჩვენებენ ინტელექტუალური ვარჯიშები მდინარეა. კი, აი თამაშობენ ინტელექტუალურ თამაშებს დილიდან საღამომდე, აღარ ხუმრობენ პრაქტიკულად და სერიოზულად დგებიან ამ საქმეში. ფორმატი რომ იქნება უცვლელი ეს ვიცით, თუმცა რაღაცა სიახლები თუ გაქვთ დაგეგბილი ახალ სახეებს თუ ნახავთ? აი ახალ სახეები, ერთი კაი გუნდი კი გვიცით. აი ფაქტიურად ახალ სახეები ამ სეზონში ყოველთვის ესენი იქნებიან, ანუ კაცები დაემატა. Darchen ეს არის შარშანდელი სეზონის გაგრძელება, ანუ გუნდები იგივე დავტოვეთ, იმიტომ რომ გუნდების ხშირი ცვლაც და შემადგენლობების ცვლაც არ არის რეკომენდირებული, იმიტომ რომ გუნდი უნდა ერთმანეთს, ასე ვთქვათ, ერთმანეთში უნდა შეთამაშდეს და შარშანდელმა თამაშებმა აჩვენა, რომ ძირითადი რაოდენობა გუნდების კარგ ფორმაშია და ამიტომ ისინი შევინარჩუნეთ. შემდგომი სერიაში მერე ითამაშებს ბაჩანა შენგელიას 6-ეული, იქნება დავით რაფავა თავისი ძლიერი ნაკრებით, ალექსანდრე ლორთქიფაინძის ჩვენი წიგნების თაროს წამყვანი გუნდი იქნება და ბოლოს დავით სიჭინავას 6-ეული. ანუ ამ 5-ეულიდან გამოვლინდება ფინალისტი, რომელიც ოქტომბრის ბოლოს გამოავლენს ბროლის გულს მფლობელს, მოაზროვნე იქნება თუ ტელემაყურებელი. Და კიდე სიახლე გვაქვს, რომ ყველა თამაშზე გვექნება მაყურებლების შეკითხვები უკრაინიდან. ხო, ჩვენ საქართველოს საზღვრებს გარეთ, ანუ უცხოელებისგან არღებულობდით ხოლმე როგორც წესი შეკითხვებს, მაგრამ წელს უკრაინა ჩავრთეთ ამ ჩვენს გამონაკლისი დაუშვით. ხო, სოლიდარობის ნიშნად და ის თანხებიც, რომელსაც უკრაინელი ტელემაყურებლები მოაზროვნები მოიგებენ როგორც კითხვის ავტორები, გადაირიცხება უკრაინის ფონდში. აბა, ნახოთ ქართული ამბავი თუ იქნება და უკრაინულ კითხვებს ეს ღირსეულად არ უპასუხებენ სწორად ქართველი მამაკაცები და გაუგზავნიან მამაკაცები და ქალბატონები. ქალბატონები ცოტა ყავთ. ხო, მაგრამ ხო ძანაცხენი ვარ მაგაზე. მე შენთან წინადადება ძვირფასო ლიზა გაისიდან გელუბრი. მე ხა ძალიან გთხოვთ, ესე ძალიანაც ნუ გამიმეტებთ მაინც ბავშვების მეგობრებს. არა, ბატონო. ბატონო გიორგი, ერთი კითხვას დაგისვათ სანამ გადავალთ თქვენს მეგობრებთან. მინდა რომ გაიხსენოთ როგორ დაიწყო ვინსად როდის. არა სატელევიზიო ფორმატი, არამედ როგორ შემოვიდა თქვენს ცხოვრებაში და ეს თქვენი ნაკრები, რომელსაც ჩვენ ისევ ხომაგობდით, პატარა გოგოები, რომ ეს რაღაც საოცარი მოვლენა იყო ეს ჩვენთვის და ძალიან დიდი საამაყო თემაც მინდა ეხლა პირდაპირ ეთერში გითხრათ ამასთან დაკავშირებით. იქნებ გაიხსენოთ. ვაშე ეს პათეტიკურად რომ დავიწყოთ, ალბათ ეს იყო საბურთალოზე. არა, 90 წელი გავიდა ეს მართლა. კარგი გაიხსენა. 92-91 წლები იყო, შუქი არისო, გათმობა არისო და ჩაბნელებულ დარბაში სანთლის შუქზე ვიყინებოდით, მაგრამ ინტელექტი ანათებდა ჩვენს პირქუშ სახეებს. ხო და აიქედან აღმოცენდა ის რაღაც 20 კაციანი შემადგენლობა, რომელიც დღეს გადაიზარდა 20000-ში და
უпроმეტი ხალხი რეალურად უпроმეტი მოთამაშია დღეს ქვეყანაში, იმიტომ რომ ყველა სკოლის მოსწავლე, ყველა სკოლაში, ყველა უმაღლესში რაღაც ტურნირები ტარდება და რეალურად ყველაზე ინტერესური თამაშია. რამდენად ჩართული ხარ, გიორგი, რამდენად იცით მართლა რეალურად რამდენი? კი, არა, ამას ყველაფერს ადამიანები. ამას ყველაფერს კლუბი ატარებს და შესაბამისად ამ ეს ინფორმაცია სტატისტიკაც გაგვაჩნია და საუბარია წელს აღდგეს ინტელექტის დღე, ასეთი ქონდა ხოლმე ჩვენ პროექტი, როდესაც ერთდროულად ყველა სკოლა, ყველა მუნიციპალიტეტში ერთდროულად თამაშობდა ერთ დღეს და ანუ ფაქტობრივად 10000 სკოლის მოსწავლე ერთდროულად რასადროდ თამაშობდა და ამასაც აღვადგენთ, აი გუშინ იყო სწორედ ამაზე მოლაპარაკება. მოკლედ ინტელექტუალური პერსპექტივები სერიოზულია. სანამ გადავალთ დათოსთან და სანდროსთან, აუცილებლად მინდა კითხოთ, იმიტომ რომ აყურებელს აინტერესებს ხოლმე ზოგადად, როგორ დგება ეს გუნდი, რომელიც უკვე სატელევიზიო ფორმატში იღებს მონაწილეობას. როგორ ხდება შერჩევა? ჩვენ თავდაპირველად ვავსებინებთ ყველას ანკეტას, სადაც არის შეკითხვა, რომ ვინ ყველაზე მეტად ვინ არ მოგწონთ კლუბში. Da, mere, vin ertmaneti, armos coms, imat ertat, sot holmer, imat ertmaneti. Dačavon. Imat ertmaneti, dačavon, pirda pir eterši. Da, amas, ti si amam tu gure, šveni ma gure. Es hubro bai, hod, bas se mulo tele. Ce sa niște, a vis hote șoris. Mi vei da mi gere, pentru că nu l-a zis de sinam duleși, ce e gadmo uiret, NBA-is, ai ambe, Kalatburt, NBA-is, drafti ruari, zapkulobit, იმის პრინციპი, ანუ ყავს დიადი კაპიტნები, ხო თქვა დავით რაფაოთარ საბაშვილი, ბაჭენ შენგელია, ალექსანდრე ლორკიფაძე, ირინა ფრუიძე, ხო? Da, ეს კაპიტნები ყოველ 2-3 წელიწადში ერთხელ თავის გუნდებს ირჩევენ დრაფტის პრინციპით. ანუ ჯერ წილის ხრით თანმიმდევრობა და მერე დიდი სია, აი წარმოიდგინეთ ეს დიდი სია, ყველა სტატისტიკა წინ უდევთ, ყველა ვინ რისი გამომცნობია, იციან და შესაბამისად ირჩევენ რიგრიგობით ამ გუნდს რაღაც კვოტირების პრინციპით, რასაკვირველია, რა, აი გასაკობრივი კვოტები და ასე შემდეგ. Amitom ეს არის მათი გუნდი, კაპიტანი, თქო დათო ხო თამაშობს ირინა ფროიძესთან, ხო? Anu, ირინა მაირჩია დათო და დათო თუ ვერ ითამაშებს, ეს ირინას პრობლემაა და არა არც ჩემი და არც ტელემაყურებლის. გასაგები ყველაფერია. ცოტა განსხვავებული სიტუაცია არხის გუნდის შემდგომში, იმიტომ რომ იქ კაცები და პლუს სანდრო და ნიკა, მაგრამ ყველა დანარჩენი გუნდი აი ამ პრინციპით იქნა არჩეული, კაპიტანმა თავის თავზე აიღო მენეჯმენტი, აი როგორც ინგლისის საფეხბურთო პრემიერ ლიგაშია და თავარი მწვრთნელი რომ მენეჯერიც არის, ანუ ფეხბურთელების ყიდვაში რომ მონაწილეობს და არჩევს შემოდგენლობას და ტაქტიკას წაყალიბებს, აი ესე არის დავით რაფაო ჩვენთან. ფაქტიოდ ალექს ფერგიუსონი არის ქართული რასადროდის. ძალიან სერიოზული ფუნქციონალური დატვირთვა ქონია გარდა იმისა, რომ ინტელექტიც უნდა კონდეს მნიშვნელოვან წილად. ბიჭებო, ახლა თქვენ იცით, ამაინტერესებს ყველაზე მეტად. როდის მიხვდით, რომ შეგიძლიათ? ეგ ერთი. მეორე, აი რა არის ყველაზე მომხიბვლელი ამ თამაში თქვენთვის და მესამე, აი გამოწვევა. აი ყოფილ ხარ თუ არა ახლა სანდროს ჯერ კითხვა არის კუთნის და აი შეყოფილ ხარ თუ არა უხერხემ თუ აი რომ გინდა რომ აი გასკდეს მიწა და ჩავარდე, ქონია? ბევრჯერ. თამაშის დროს. ეგ არის მთელი მუღამი ჩემი აზრით აი ამ თამაშის, რომ ჩავარდნილა კიდეც. ჩავარდნილო ბევრჯერ. მაშორის პატრიცემულის დახმარებით. კი ბატონო. აა მთელი მუღამი არის აი ეს კაცონი, რომ მიხვდები, რომ მიხვდი, რაშია საქმე და შეგიძლია რომ უპასუხო. აა და რო უპასუხებ და მე ხვდები რომ მერთო ჩემო რა მაგარია. და როცა არ არის მაგარი, როცა ვერ გაარტყი. მაგასაც თავისი მუღამი აქვს, კი. აი ეგ მუღამი მაინტერესებს, თორე ის სიხარულის მუღამი ყველასთვის გასაგებია. ხო, ეგ ძალიან რთულია, რას ვიზამთ, ვერ პასუხობთ ხანდახან და ხშირად, რა თქმა უნდა, მაგრამ აა რაც არის ეგ არის. ეგეც ხო მაგარი მუღამია, მეზობელი ნოდარი რო დილას ნაბახუზევზე გაგაჭებს, გეტყვის ეგ როგორ გამოიცა. აი ეგ როგორ არის ჩემო. თვითონ ცხოვრებაში არაფერი გამოუცნია, მაგრამ შენ აუცილებლად დაგცინებს რა. თუ ეს ქართული ამბავია ყველაფერში, სანდრო, შემოთავაზება იყო და ნუ კარგი დათანხმდი თუ ეს არის ის თამაში, რომელიც შენ ძალიან შეგვალდა ისე. მე თამაშობ ამ თამაშს მე-20 საუკუნიდან. ხო, სანდრო მე-6 კლასში მოვიდა კლუბში, ანუ მას არ მას ხო არ ჩევა ცხოვრებაში არ ხო არის ეს უბრალოდ ამალი ფორმატი შენთვის. აა, რა სატელევიზიოშიც მაქვს რა თამაშები? საბავშვო სატელევიზიოში თამაშობდა 2001 წელს, ხო? იმას რო ახსოვს. ხო, მოკლედ ის არის რა, ანუ ჩემთვის ძალიან მშობლიური და ახლო აა სუბკულტურა დავარქვათ, მოდი, ხო, რომელიც ძალიან ესეთი სისხლში გაგვიჯდა ახალგაზრდებს, ეხლა
ვიხელთ ამ მომენტი და ახალგაზრდებში გავიყვანე უკვე თავი არ ვეგუები იმას რომ შეიძლება ახალგაზრდა უკვე აღარ ვიყო. მოკლედ ძალიან კარგი არის და აი დათო საუბრობდა რა არის აი პროცესი ხო ამ თამაშის. აი ხა ყველა კალათბურთით ვარ შეპყრობილები ხა ევრობასკეტი და აი კალათბურთის ანალოგიას მოვიყვან. Ძალიან გუნდური თამაში არის რა. შეიძლება ერთი გამორჩეულად ესეთი ძლიერი მოაზროვნე იყოს გუნდში, მაგრამ ფონს ერთი მოაზროვნე ვერავითარ შემთხვევაში ვერ გავა. როგორც კალათბურთში არის ერთი მოთამაშე ბლოკს უყენებს, მეორე იხსნება, მესამე ჩაჭრაზე ცდილობს, ზუსტად ეგრე არის რა, ერთი ცდილობს სწორი მიმართულებით წაიყვანოს, ერთი ცდილობს არასწორი ვერსიები გაფილტროს სხვადასხვა ცოდნით, გამოცდილებით, მოკლედ აი ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი სიამოვნება, როდესაც გუნდურად გუნდი იღებს რაღაც კითხვას, ანუ ყველაზე დიდი სიამოვნება. სოროს ეძებს, საიდან უნდა შეძროს და საიდან უნდა გამოიცნოს ეს შეკითხვა, რომ ამ თამაში ჩემს ყველაზე დიდი სიამოვნება არა ის არის, რომ ცოდნას ხედავ და ძალიან კარგია და გიხარია, მაგრამ ეს ლოგიკური აზროვნება, რომელიც როდესაც პასუხი არისი, მიყავხარ სწორ პასუხამდე, აი ну ай манд албат ეს არის რაღაც საოცარი გრძნობა, იმიტომ რომ ჩემთვის როგორც მაყურებლისთვისაც კი ძალიან აი ძალიან მაგარი რამეა, ალბათ თქვენთვის განსაკუთრებით. აი რაღაც უნარები თუ არის, რომელიც აი ამ თამაშის ხარჯზე შეიძინეთ. მოთამაშები ხო იყოფიან, აი ლიზამ როგორც აღნიშნა, მოთამაშები იყოფიან, არიან ისინი ვინც უფრო ლოგიკურად თამაშობს, ანუ ლოგიკაზეა ორიენტირებული, არიან ისინი ვინცაც უფრო ღრმა. ხო, პრინციპი სანდრომაც ეკრა, ანუ ბევრი ცოდნა ვისაც უყრია თავში, ანუ ბევრი ინფორმაცია და ამ ინფორმაციის მეშვეობით თამაშობს. არის ის ვინც ცდილობს დააკავშიროს ერთმანეთთან რაღაც და შეიძლება ისეთი ღრმა ენციკლოპედისტი არ არის. როცა ეს ორი ერთდება ადამიანში, ამას ქვია უკვე გიორგი ბაქრაძე. მაგრამ დანარჩენი მოაზროვნეები ყველა დანარჩენი ჩვეულებრივი მოკვდავები ხო? იყოფიან ჩვეულებრივი მოკვდავები, იყოფიან ლოგიკოსებად და ენციკლოპედისტებად, ასე ვთქვათ, რა და ორი სხვადასხვა მომზადების მეთოდი, ანუ აქეთ ხარეს უნდა ბევრი ენციკლოპედია იკითხო და ზოგადად ბევრი ინფორმაციას იმახსოვრო. თუმცა ენციკლოპედიის გამოყენებასაც რაღაცა სისხარტე ჭირდება, რაღაცა სხვა უნარი ჭირდება, ასე მგონია. ხოლო ვიკიპედიის დაინსტალირება უნდა მობილურში მხოლოდ. მეტი არაფერი. და მეხსიერება. ხო, მეხსიერება. მეხსიერება ვარჯიშდება, მოგეხსენებათ, არსებობს სპეციალური ვარჯიში. ბევრი წოდი. კი, არის და სპეციალური აბებიც არსებობს, ახლა უკვე 21 საუკუნეში. მადლობთ, გიორგი შემო და ეს მომხდარებს ინფორმაცია. ლეგალურია ყველაფერი. ხო, ლიზა ჩემზე დაახლოებით 8 წლით უფროსია და უბრალოდ რა უშიტის. და დაიჯერო თითოება უფროსია ჩემზე. აუ, ვადასტურებ უფროსია. და არსებობენ ლოგიკოსები, რომლებიც სულ ამ ფიქრზე და აი ამ სტრაფ რეაქციაზე არიან აგებულები და მათ შორის ერთ-ერთი წამყვანი მოთამაშეები აგერგვიზიან ორივე. მიუხედავად მათი უღრმესი გათვითცნობიერებისა სხვადასხვა სფეროში, ისინი მაინც ყველაზე მკვირცხლი მოთამაშეები არიან. ანუ თუ ადვილი კითხვა მოვიდა, ამათ ვერცერთი ვერ დაასწრებს მაგიდასთან. სწორედ ამიტომ ორივეს აქვს უამრავი დღის მოაზროვნის ტიტული. ძალიან სასიამოვნო ამბავია. გიორგი, ცება ინტერესებს, აი იმ შემადგენლობიდან ყველა არის ჩართული, ყველა დარჩა ამ გუნდში. აი პირველი ბნელი 90-იანებიდან როგორ შეაღნიშნე? ფაქტიურად კი, ნუ ეხლა ზოგიერთი უკვე შეეშვა თამაშს, უბრალოდ იმიტომ რომ აბებიც ვერ შოვეს. მაგრამ ზოგადად უნდა ითქვას, რომ იმ შემადგენლობიდან უმრავლესობა დღეთაც თამაშობს, კი, ანუ შეიძლება ტელეგადაცემაში უკვე აღარ ბრწყინავენ, მაგრამ გადმოინაცვლეს ადმინისტრაციულ სამსახურში, კითხვებზე მუშაობენ და კომუნიკაციით არიან დაკავებული. ანუ ყოველ შემთხვევაში ჩართულობა ბოლომდე. კი, კი, ანუ არა სატელევიზიო თამაშებზე ისინი დადიან, ანუ ყოველ კვირას თამაშები რომ იმართება, იქ დადიან და ანუ ამ სუბკულტურაში მონაწილეობას იღებენ. რადგან დათო ყავს სტუდიაში, აუცილებლად უნდა ვკითხო მის გადაცემაზე, რომელიც გავიდა უკვე პირველი გადაცემა პარასკევს ეთერში. გორგილაძის აუტანელი სიმსუბუქე. მაღალმაღალი ბიჭი, სულ მაღალმაღალი ბიჭი ყავდა. ხო და საინტერესოა, ყოველთვის მაყურებელს აინტერესებს ხოლმე კადრს მიიღმა, როგორ მიმდინარეობს ზოგადად მზადება გადაცემისთვის, როგორ ხდება რესპონდენტების შერჩევა და ზოგადად აი რა სიახლეებია და როგორი შემართებით ასე ვთქვა, საიდგა გეზი აღებული ამ სეზონზე. შემართება არის მაღალი. როგორც შერბადინი, ზუსტად ისევე.
Ho, ჩვენთვის ყველაზე მთავარი განსაზღვრელი არის ამ სეზონშიც რო ადამიანი იყოს საინტერესო. ეხლა ევროპის ჩემპიონატს ვითამაშებ, სოფლიოსაც ვითამაშე, თავის ქმედებით. ცხოვრების წესი? ცხოვრების წესი, მაგალითად. გორგინაძის მასე ყავდა წინა სეზონში და ერთ-ერთი საუკეთესო იყო ეს გადაცემა. Da, modernul sezon și ho, cadă Petro, Albert, își echipăm cu Albert Petro. Vinți cu interesul, vizgan ați mobilit, cu alte de carg, pasul heps. Da, vizi să dau sub, cu alte de carg și echipă. Nu, este moglete cum. Vizi rostul ucrhului, kit, Albert, a se vizi repu cu emagram. Tu ești oșentul, ești în sezon 0, melime ca da tema, dansa cu trebuie, შეიძლება ეს არ ყოფილიყო მხოლოდ თქვათ რესპონდენტი, თუმცა აი რაღაცა რო შედგა, რაღაცა შეთვის სვანაირი კომუნიკაცია, ასე ვთქვათ. Ცხადი არის ხოლმე ეგეთი გადაცემები, როცა რაღაცნაირი ქიმია მყარდება შეიძლება რესპონდენტ შორის. Კი, არის ეგეთი შემთხვევები, მაგრამ ცხადი არ დავასახელებ ახლა მოგწერე მე. Ცალკე მოგწერე, კი ბატონო. Ho, are cineva să. Iți mai interesează și de ai ro. Dacă ți trebuie aici e să dăm iene, ca șen uțnop adam iene, ptan nara gete, cum ca dat se masă, rușe, didi, beuri, informația, ca kim adam iene, i cam de sana mașe, hotebi, da, goni, arat ce am o cali be buli, guac, hor, arat adam iene, bze, ce nimeni o să zeba. Conia toare, i se tiram, ro, absolut ura ce moc trăiale bia, azri, adam iene, tan, dacă aș fi vitro, meliți, i roșeni respondenti, da, gegona, i ți vii, stana, ca psi interviu. Mara e tel copila, majoris, au micenia ro, turme, imediat sruieba, rasuizant, hteba holme, mara omete și întoarce o pro cam rma pe via, se uită cu izganța, te ia după s-a interesat, ui dreme. Mă gândesc, să fie rolia. Ela perit eri lobit, mă gândesc. Ești tima dgani, ageri corona, s-a zis, Samit, orita samit. Samit, da, hol, te-ai la garința, da, imediat sruieba, ce fac. Perichit, perichit, vara gari, ok. Zalian didimat lupa, bice, bo, Marta didimat lupa, romo, zandit, ce mtu, zalian, sasi harul, da, zalian, sahalisoi, od cuenta, șef, vedra, zalian, mihari, oveltis, tfeni, cuenta, opta, da, dizar, ma te pepski sure. Da, veli, ce mtu, ela, gada, ce mtu, teli gu. Didimat lupa. Da, oveltis, schihureptis, oelas. Sandru, da, Ida, tu gorgila, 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 tu gorgila,